Არჩევნებამდე ორი დღით ადრე არასამთავრობო ორგანიზაციები წინა საარჩევნო გარემოს აფასებენ და ივლისიდან სექტემბრის ჩათვლით სამთვიან პერიოდში გამოვლენილ დარღვევებზე საუბრობენ. დამოუკიდებლად ჩატარებული კვლევების ავტორები თანხმდებიან, რომ წინა საარჩევნო გარემო გასულ წელთან შედარებით გაუმჯობესებულია, თუმცა არის ფაქტები, რომელიც ხელისუფლების მხრიდან რეაგირება საჭიროებს. დაკვირვებას თბილისსა და საქართველოს შვიდ რეგიონში აწარმოებდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. დასკვნაში კი ნათქვამია, რომ გამოვლენილია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, სავარაუდო პოლიტიკური ზეწოლისა და მუქარის, ასევე საჯარო მოხელეთა წინა საარჩევნო აგიტაციაში უკანონოდ მონაწილეობის ფაქტები. დარღვევები გამოვლინდა როგორც მართველი გუნდის, ისე პრეზიდენტის მხრიდან. ეს არის საკადრო გადაადგილებების პრობლემა წინა საარჩევნო ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში, რომელიც ცალკეულ შემთხვევებში ზეწოლის და მუქარის ფონზე ხორციელდებოდა. ეს არის ამომრჩევლის სავარაუდო მოსყიდვის ფაქტები, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ასევე მიმწერეთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს. ეს არის ასევე რეორგანიზაციები, რომელსაც ადგილი ჰქონდა როგორც ქუთაისის მერიაში, ასევე თბილისის საკრებულოში, სადაც ზეწოლის შემთხვევებში იკვეთებოდა როგორც სამართალდამცავი ორგანოების ცალკეულ წარმომადგენლების, ასევე ადგილობრივ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მონაწილეობა, რაც ალბათ არის მნიშვნელოვანი ამ კუთხით. ზოგიერთ შეხვედრის დროს მონაწილეობას ღებულობდნენ ის პირები, რომელსაც არ ჰქონდათ შეხვედრებში მონაწილეობის უფლება. ასევე პრეზიდენტის მიერ შეწყალების აქტის გამოცემა, ვფიქრობთ, ადმინისტრაციული რესურსის დარღვევად შეიძლება, გამოყენებად შეიძლება იყოს მიჩნეული, მიწევე ბიუჯეტთან მიმართებაში, ბიუჯეტის არასწორად გამოყენებასთან მიმართებაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საგანმანათლებლო ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელთაც დაახლოებით 14 მილიონი ლარით გაიზარდა ხარჯვითი ნაწილი, მაშინ როცა საარჩევნო კოდექსით ეს აკრძალული იყო. წინა საარჩევნო სამთვიან პერიოდზე დაკვირვების შედეგები გამოაქვეყნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ. სამართლებრივი რესურსების საარჩევნო მიზნით სავარაუდო გამოყენების ფაქტად ანგარიში სალომე ზურაბიშვილისთვის საპრეზიდენტო კანდიდატად რეგისტრაციაზე ცესკოს უარია დასახელებული. ასევე საუბარია აბიტურიენტებისთვის მეორადი ჩარიცხვის უფლების მინიჭებასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებაზე. ორგანიზაციის მონიტორებმა ზუგდიდში, ფოცსა და ჩოხატაურში საჯარო მოხელეების საარჩევნო აგიტაციაში უკანონო მონაწილეობის ფაქტებიც დააფიქსირეს. საანგარიშო პერიოდში გამოვლინდა რამოდენიმე დარღვევა. თუ კი მაგალითად ვისაუბროთ საჯარო მოხელეების მონაწილეობაზე წინა საარჩევნო კამპანიაში, ესეთი ფაქტები დაფიქსირდა რამოდენიმე რეგიონში, მათ შორის ფოთში და ზუგდიდში. რაც შეეხება ზოგადად ძალისმიერი რესურსების გამოყენებას, ჩვენთვის მართლაც აღმაშფოთებელი იყო ხარაგაულში განვითარებული მოვლენები, ასევე რამოდენიმე ადგილას, იგივე ბოლნისში იყო გარკვეული ფაქტები. 7-დან 24 ოქტომბრის მონაკვეთში ჩატარებული კვლევის შედეგებს აქვეყნებს სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. მიუხედავად იმისა, რომ შუალედური ანგარიში ერთ თვესაც არ მოიცავს, ორგანიზაციის მონიტორებმა პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშის წორების 3 და ზეწოლისა და მუქარის 2 შემთხვევა დააფიქსირეს. ძალადობა კი მათი ინფორმაციით ძირითადად ნაციონალური მოძრაობის წევრების მიმართ განხორციელდა. ანგარიშის თანახმად ადმინისტრაციული რესურსი იქნა გამოყენებული გიორგი მარგველაშვილის წინა საარჩევნო შეხვედრისას ფოთში, სადაც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მოხელეების სამუშაო საათებში იმყოფებოდნენ. ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება დაფიქსირდა შუახევში, სადაც კვლევის თანახმად მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით დაფინანსებულ ღონისძიებაზე კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატის სასარგებლოდ აგიტაცია ბათუმის მაჟორიტარმა დეპუტატმა გასწია. საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა პოლიტიკური ნიშნით ზეწოლისა და მუქარის 2 შემთხვევა. ორივე შემთხვევა მომდინარეობდა საჯარო მოხელეებიდან და ისინი აიძულებდნენ პირებს, რომ ან თქვათ შეეწყვიტათ პარტიული აქტივობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ, ხოლო მეორე შემთხვევაში აი საკრებულოს თავმჯდომარე აიძულებდა საკრებულოს წევრს დაეტოვებინა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ასევე საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა ფიზიკური პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშის წორების სამი შემთხვევა. წინა საარჩევნო გარემოს დემოკრატიულობაზე საუბრობს ქართული ოცნების იურიდიული დეპარტამენტის უფროსი. თედო კობახიძე ირწმუნება, რომ ის თანაგუნდელებს კანონი არ დაურღვევიათ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კი აცხადებს, რომ დარღვევები იმაზე მეტი იყო, ვიდრე არასამთავრობოებმა თავიანთ კვლევებში ასახეს. უწყებათა შორის კომისიაში აღარ მონაწილეობს, მიუხედავად ამისა წინა საარჩევნო პერიოდში დარღვევებზე საუბრობს უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე. იმ ერთიანი პერიოდის განმავლობაში, როდესაც უშიშროების საბჭოს ფორმატში საქმეობდა უწყებათა შორის კომისია, ადმინისტრაციული რესურსის დარღვევის არაერთი ფაქტი გამოვლინა და ჩვენმა მემკვიდრემ უწყებათა შორისმა კომისიამ არ მოახდინა მას რეაგირება. ეს არის კასპში
უშრობის სამსახურის მიერ პედაგოგების დაბარება საარჩევნო თემებზე შეხება სხვადასხვა სამინისტროებში ჩატარებულ გამოკითხვას, სადაც თანამშრომლებს ეკითხებოდნენ მათ პოლიტიკურ აფილაზე. მული იმითი, პოლიტიკური პარტიის ლიდერი ზის წინასწარ პატიმრობის საკანში, დამთავრებული იმითი, რომ ათასობით ხარდამჭერი თუ წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის არის გაკითხვებზე და შუაში კიდევ ძალიან ბევრი რამ. ისევ ის პრაქტიკა, რომელსაც ჩვენ ვაბრალებდნენ ხოლმე და ახლა ძალიან ვთქვათ, სიამოვნებით გრძელდება სკოლის მასწავლებლების მიყვანა შეხვედრებზე. თუ საუბარია რაღაც უმნიშვნელო დარგვებზე, ესეც გამოსწორებადია, თუ კი არსებობს ესეთი. მან დუმბაძე რაიმე, ასე ვთქვათ, ჩვენს მხარდამჭერ აქციაში მონაწილეობდა, იგი არის პოლიტიკური თანამდებობის პირი. მას აქვს ნებისმიერ პერიოდში ეცნება სამუშაო დრო, თუ სამუშაო საათები, თუ სამუშაო დღე, უბრალოდ არასამუშაო საათები თუ არასამუშაო დღე, მას ნებისმიერ პერიოდში აქვს უფლება, რომ აგიტაცია განახორციელოს. ამიტომ მე დარგვებას ვერაფერში ვერ ხედავ. თავის მუშაობაში აფასა დღეს უწყებათა შორისმა კომისიამ, წულყიანის ხელმძღვანელობით მოქმედ კომისიაში აცხადებენ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში იყო დარღვევები, თუმცა თითოეულ შემთხვევას ადეკვატური რეაგირება მოყვა. კომისია არჩევნებში ჩართულ ყველა სუბიექტს მოუწოდებს, ხელი შეუწყონ არჩევნების სამართლიან გარემოში ჩატარებას. დარღვევების შემთხვევაში კი ინფორმაცია კომისიას 24 საათიან რეჟიმში მომუშავე ცხელი ხაზის მეშვეობით მიაწოდონ.